იეჰოვა, ჩვენ ღმერთო, ახლა გთხოვ გვიხსენი მისი ხელიდან, რათა დედამიწის ყველა სამეფომ გაიგოს, რომ იეჰოვა მხოლოდ შენ ახარ ღმერთი. ბავშვებო, დავითი თითქმის თქვენ ხელა იყო, როცა გოლიათს შეება. წარმოგიდგენიათ თქვენი თავი ამ ხელა გოლიათის წინაშე. მე ფეხისკია, მაინც რამ ხელა იყო გოლიათში? სადღაც ამ სიმაღლე. ამ სიგანე მხრები ჰქონდა. მისი ბასრი მახვილი კი ამ სიგრძე იყო. ალბათ დავით შეეშინდებოდა, არა? ალბათ, მაგრამ გახსოვთ რა უთხრა მან საულს? ლომიც მომიკლავს და დათვით. იეჰოვას დახმარებით ამ გოლიათსაც იგივეს დაუმარტებ. და რა მოხდა შემდეგ? მე ვიცი. დავითმა ხუთი ქვა ჩაეყარა ალგაში და თქვა: მე იეჰოვას სახელით გამოდივარ. შემდეგ აბგიდან ქვა ამოიღო, მთელი ძალის ყორცნა გოლიათს და შიგ შუბში მოარტყა. მერე კი მკვდარს თავი მოჰკვეთა. მინდა დავითივით მამაცი ვიყო. აუცილებლად იქნები თუ მასავით მიენდობი იეჰოვას. გახსოვდეს, იეჰოვას დახმარებით შეუძლებელი არაფერია. მე ფეხისკია, შეხედე. საიდან მოიყვანე? ბაღში ვიპოვე იქით. ვერ დაფრინავ საცოდავი, რა ვუყო? პატარა გვრიტია, ალბათ ბუდიდან გადმოვარდა. სითფოში ყავდეს და მზრუნველობას ნუ მოაკლებ. დამპირდები ერთ რამეს. ჩემო ბატონო, თუ შეიძლება. რა მოხდა იახციელ? სამარიიდან ერთმა კაცმა ჩამოაღწია. ცუდი ამბავია, არა? ზემოთა ოთახში აიყვანე, ესაიას და ჩემს მრჩევლებს მოუხმე, ისე რომ ხალხში პანიკა არატყდეს. მეფეხისკია, რას უნდა დაგპირდე? დამპირდი, რომ ამ გურიც გალიაში არ გამოამწყდევ და როცა ფრენას შეძლებს გაუშვებ. პირდები. ოჩახ, ახლა უნდა წავიდე. ნახვამდის. ნახვამდის. ო, ჩემო ბატონო, ჩემო მეფეო. თხოვ, ადექი, ჩვენ ძმები ვართ. ეს იახციელია, ესენი კი ჩემი მრჩევლები არიან, ელიაკიმი და შებნა. ეს ესაიაა, შენ რა გქვია? იოელი, ჩემო ბატონო. იოელ, რა მოხდა სამარიაში? ასურელები საბოლოოდ ქალაქში შეიჭრნენ. ისინი ხალხს, ხელებს და თავებს აჭრიდნენ. თავკაცები ქალაქის გარეთ გაიყვანეს
და ცოცხლად გაატყავეს. შენ როგორ დააღწიე თავი? ერთ-ერთი ასურელი მეომრის ფორმა გადავიცვი. სხვები თუ გადარჩნენ? არაფერი ვიცი. ის კი დავინახე, რომ ასურელები ხალხს ერთად უყრიდნენ თავს. ალბათ ტყვეებად წაასხამენ. აი, ასეთი ტყავის თასმებით უკრავდნენ ხელებს. ჩემი ცოლი, ჩემი ძვირფასი ცოლი, ჩემი ვაჟები, ჩემი პატარა გოგონა. ჩემი ბატონი, ჩრდილოეთიდან სხვა გადარჩენილებიც მოდიან. რამდენი? დაახლოებით 100 კაცი. ძალიან მწუხარ, ჩემო ძმაო. ელიაკიმ, საჭმელი მიუტანეთ და მოასვენეთ და არც ხვები დატოვოთ უყურადღებოდ. დიახ, ჩემო ბატონო. მადლობა. იმდი მადლობა. სამი წელი ჰქონდა თასურელებს ქალაქი ალყაში მოქცეული. სამი წელი ელოდნენ სამარიის აღებას. ჩვენც მათ დღეში რომ აღმოჩნდეთ? რატომ დაუშვა ეს იეჰოვამ? იმიტომ რომ სამარიამ დაარღვია ასურეთთან დადებული შეთანხმება და ჩვენსავით შეწყვიტეს ხარკის გადახდა. იეჰოვას სოდავდნენ და ამიტომ დაატყდათ უბედურება. მეფე მართალია, მეფე ომრის მართველობიდან მოყოლებული სამარიელები ცრუღმერთებს ემსახურებოდნენ. შეიძლება, მაგრამ ისინი კერპთაყვანის მცემლები იყვნენ. იეჰოვა წინას არ აფრთხილებდა რაც დაემართებოდათ, მაგრამ ყურს არ ათხოვებდნენ მის სიტყვებს. გინდა თქვა რომ ისინი იეჰოვამ დასაჯა? იეჰოვას ერთგულები რომ დარჩენილიყვნენ, ეს არ დაემართებოდათ. ასეთი რამ არ დაგვემართება. ასურეთთან კავშირის გაწყვეტა სწორი იყო. ჩვენ იეჰოვაზე ვართ მინდობილნი. რა თქმა უნდა, იეჰოვას უნდა მივენდოთ, მაგრამ ასურელებს ასე ადვილად ვერ დაუსხლდებით ხელიდან. რამე უნდა ვიღონოთ? განა მეფე სოლომონმა არ თქვა წინდახედული ხედავს უბედურებას და შესაბამისად მოქმედებს კიდეცო? ფიქრობ ეგვიპტეს უნდა მიუმართოთ? არა. გაიხსენე წარსული შებნა. მეფე ასამს სირიაზე დაამყარა იმედი. იოშაფატმა კი ახაბთან შეკრა კავშირი. ამიტომ იეჰოვამ ორივე გაკიცხა. პირველ რიგში გადარჩენილ სამარიელებზე უნდა ვიზრუნოთ. შემომბრძანებელო, მეფე ასარდინის მსახურებმა ხარკი მოიტანეს. 10000 მსხვილფეხა საქონელი, 5000 ცხვარი, 2000 აქლემი, 1000 ცხენი, 300 ურემი რკინა, 10 300? 300 ურემი რკინა? ჩვენ 500 მოვითხოვეთ. მეფე ასარდინი, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ამისთვის და შეწყალებას გთხოვთ. მე ბოდიში კი არ არ, რკინა მჭირდება. მის გარეშე ჩემს მეომრებს იარაღით ვერ აღჭურავ. იარაღის გარეშე ვერსმონებს დავიმორჩილებ. პატიებას მთხოვს. ჯობია საკუთარი სიცოცხლე მთხოვოს. დახოცეთ მისი შვილები და გადაეცით რომ მასაც იგივე დაემართება. თუ ორ თვეში დარჩენილ ორ ასურემს არ გამოგზავნის. როგორც მიბრძანებთ. ეს რა არის? იუდადან ხარკი რატომ არ გამოგზავნეს? ბატონო, იუდას მეფე უარს ამბობს ხარკის გადახდაზე. უარს ამბობს? დიახ, მან გაანადგურა ჩვენი მოკავშირე ფილისტიმელთა ქალაქები, მათ შორის ეკრონი. ხისკია მამამისივით ახაზივით როდია ჩვენი ერთგული. თქვენი მორჩილი მეფე პადიკი ახლა იერუსალიმში ყავთ დატყვევებული. ხისკია, როგორ ბედავ ჩემთან დაპირისპირებას. მომიცი რასაც დაგმართებ. ხოლო
გვაცნობეს, რომ მტრები ჩვენგან მოიწევენ. მათ ხელთ იგდეს ჩრდილოეთით მდებარე ტერიტორია. ასურელები არ გაჩერდებია. სამხრეთით და დასავლეთით მდებარე ქალაქებსაც შეუტევენ. ჩემო ბატონო, ზოგი ქალაქი მტერს უბრძოლველად დანებდა. მათ მოსახლეობის დიდი ნაწილი წვეთს წაასხეს. ხალხს ყველას თვალწინ აწამებენ და სიკვდილით ჭიან. ზოგ ქალაქში საკუთარი ხელით გაუყეს მტერს კარიბჭე. როგორც ჩანს, ასურელები იერუსალიმს სამხრეთიდან მოადგებიან, მაგრამ სანამ ჩვენამდე მოაღწევენ, მათ ჯერ ლაქიშის აღება მოუწევთ. სხვაგვარად მტერი ზურგს უკან დარჩებათ. ეგვიპტელებს შეუძლიათ მათი დამარცხება? ალბათ კი. ეგვიპტელებს მართლაც ძლიერი მეომრები ჰყავთ. ალბათ დროა მათთან შეუკრათ კავშირი. ეგვიპტისა და ლაქიშის დახმარებით ჩვენ შეუძლებთ ასურელების მოგერიებას. ეგვიპტეს არავითარ შემთხვევაში არ მიუმართავთ. რიცია, შენ როგორც მხედართ მთავარი, რას გირჩევ? ასურელებს გაშლილველზე ვერ დავამარცხებთ. ალყისთვის უნდა მოვემზადოთ. უნდა გავამაგროთ იერუსალიმის გალავანი. კარგი იქნება, თუ კიდევ ერთ დამცავკედელს ავაგებთ. კიდევ რა? მეტი ფარი და საომარი იარაღი გვჭირდება. გეთანხმები. წყალსატევზეც უნდა ვიფიქროთ. მაგაზე მეც ვიფიქრე. წყალი ქალაქ გარეთ გაედინება. როგორც ხუროთ მოძღვრები ამბობენ, შეგვიძლია გვირაბი გავთხაროთ, რათა წყალს მიმართულება ქალაქის გალავნის შიგნით მოქცეული სილოამის აუზისკენ მივცეთ. ამგვარად ასურელები წყლის გარეშე დარჩებიან. სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ. დაუყოვნებლივ შეუდექით საქმეს. ჩემო ძმებო, ნუ შეგაშინებთ და ნუ შეგაძრწუნებთ ასურეთის მეფე და მისი ბრბო, რადგან ჩვენთან უფრო ბევრნი არიან, ვიდრე მასთან. მასთან ხორციელი ძალაა, ჩვენთან კი იეჰოვაა, ჩვენი ღმერთი, რათა დაგვეხმაროს და ჩვენთვის იბრძოლოს. ჩემო ბატონო. ეკრონის მეფე სპადის თქვენთან ლაპარაკის ურს. გადმომცეს, რომ ჩემი ნახვა ითხოვე. რა გინდა? მინდა, რომ გამათავისუფლო, რათა ეკრონში დავბრუნდე და მეფობა დავიბრუნო. რატომ უნდა გავაკეთო ეს? ასურელები სადაცაა ქალაქს მოადგებიან. შემიძლია დაგეხმარო და მათ იერუსალიმის აღება გადავაფიქრებინო. მათ წინაშე ქეთს არ მოვიხრი, ვინც ჩემი ხალხი დაიმონა და სიცოცხლეს გამოასალმა. მე შენნაირი მხდალი არა ვარ. მე კი შენგან განსხვავებით ჭკვიანი ვარ, ხისკია. შენ და შენს ხალხს წარმოდგენაც არ გაქვთ რა გელით. ასურელები კალიების გუნდივით არიან, რომლებიც ყველაფერს ანადგურებენ. ისინი აიღებენ ქალაქს, აწამებენ ძლიერ ვაჟკაცებს, გააუპატიურებენ ქალებს, დახოცავენ ბავშვებს. და როგორ გონია შენ დაგინდობენ, ხისკია? ვერც კი წარმოიდგენ რა გელის. აი ნახავ, ხისკია, საშინელება გელის. აი ნახავ, ნახავ, ნახავ. ეს რა ჩაიდინე? ყველანი დავიხოცებით. ასურელები ჩვენ შვილებს დახოცავენ. შვილებს დაგვიხოცავენ. კვლელი ხარ, კვლელი. Thank you.
ესაია მთელი ცხოვრება გიცნობ. ყოველთვის დროულ რჩევებს მაძლევდი. ახლა საგონებელში ვარ. მართლაც რთული დრო გვიდგას. დაჯექიშვილო. მითხარი, რა გაწუხებს? ასურელები ქალაქებს ერთმანეთის მიყოლებით იპყრობენ. ეს შენს კარგად იცი. ეს ჩემი ბრალია, ესაია. შებნა მაფრთხილებდა, რომ ასურელების წინააღმდეგ წასვლა ძვირად დამიჯდებოდა და ის მართალიც იყო. ჩემი ბრალია, ხალხი ასე რომ იტანჯება. ნუ თუ მე მართლა არასწორად მოვიქეცი. შენ სწორად მოიქეცი ღმერთს რომ მიენდე. ასურელები მამაშენს თავიანთ ჭკუაზე ატარებდნენ. შენ კი გამეფების დღიდან წმინდა თაყვანის მცემლობის აღდგენას შეუდექი. შეაკეთე ტაძარი და გახსენი მისი კარები. მოსპე წმინდა სვეტები. გააუქმე მაღლობები და მოაშორე სამსხვერპლოები. აჩეხე წმინდა ბოძები. ასეც უნდა მოუქცეულიყავი. ახლა კი ხალხის გვერდით ხარ და ამხნევებ მათ. ერთგულების შენარჩუნებაში ეხმარები. მაგრამ იუდა სხვა ქალაქების მკვიდრნი საშინლად იტანჯებიან. რატომ? ფიქრობ შენი ცი პასუხი. რაღაც მინდა გაჩვენო. ჯერ კიდევ პატარა იყავი და წერა კითხვას სწავლობდი, როცა ეს მომეცი. შენ კი წლების მანძილზე ინახავდი. შენ კი ნაღვაპყრობ ჩემ სულს, იეჰოვა. შენ მოგენდობი ჩემო ღმერთო. ეს დავითის ფსალმუნია. ყოველთვის ენდობოდი იეჰოვას და ისიც არეშურებდა ჩემთვის კურთხევებს. კანონს ყოველდღე ვკითხულობ. კარგად იცი კანონის სიტყვების თანახმად რა მოყვება ორგულობას. შენ ყველაფერი გააკეთე რაც შეგეძლო, მაგრამ ხალხი მთელი გულით მაინც არ დაუბრუნდა იეჰოვას. სწორედ კანონში ჩაწერილი სიტყვები მაფიქრებს. რომ იეჰოვას ჯის მომავალ თაობებს მამების დანაშაულის გამო. მამა ჩემმა ხომ კერპებით ააოსო ქალაქი. მან ჩემი ძმები ქანაანელთა ღმერთს შესწირა. კარგად მახსოვს ის შავბნელი პერიოდი. იერუსალიმის მკვიდრნიც წინაპრების ცოდვის შედეგებს ხომ არ იმკიან. მიენდე იეჰოვას ხისკია. ის არასდროს გაუცროებს იმედს ერთგულთ. მეტი რწმენა მჭირდება. შეინახე ეს ხისკია და არასდროს დაივიწყო რაც აღწერია. შენი ერთგულება არა მხოლოდ დღეს განუმტკიცებს ხალხს წმენას, არამედ მომავალ თაობებსაც დიდხანს სემახსოვრება. ლაქიში უეჭველად დაეცემა. ასურელებ მალყაში მოაქციეს ქალაქი და გალავანს საიერიშო აღჭურვილობით ანგრევენ. მათი მეომრები კედელს კიბეებს ადგამენ და გალავანზე გადასვლას ცდილობენ. შემდეგი იერუსალიმი იქნება. რიცია, მითხარი, გავუძლებთ მათ ალყას. წყალიც გვაქვს და საკვების მარაგიც. თავის დაცვას შევძლებთ, რადგან კედლები გამაგრებულია. ლაქიშზეც იმავეს თქმა შეიძლებოდა. ელიაკიმ, ხალხში რა განწყობაა? ქალაქის შიშმა მოიცვა და ამის მიზეზიც აქვთ. გასაქცევი არსად გვაქვს. ბევრი ფიქრობს, რომ უბრძოლველად უნდა დავნებდეთ. ჩვენ არასდროს დავნებდებით მტარვალ მტერს და არასდროს მივცემთ ტაძრის შეურაცხყოფის უფლებას. იეჰოვა გვიხსნის, როგორც ჩვენი მამა პაპა იხსნა წითელ ზღვასთან. ხო, მაგრამ იეჰოვამ არ იხსნა სამარია. მან არც იუდას სხვა ქალაქები დაიცვა და ალბათ არც ლაქიშს იხსნის.
ჩვენ უნდა გჯეროდეს, რომ იეჰოვა გამოსავალს გვაპოვნინებს. და იქნებ ეს გამოსავალი სწორედ ეგვიპტე იყო, რომელთანაც შეთანხმება არ დავდეთ. სხვა გამოსავალი წარსებობს. სინახერები იმიტომ გამოვიდა ჩვენ წინააღმდეგ, რომ ხარკს აღარ უხდიდით, თუფულს შევთავაზებთ. არა, თუფულს გავუგზავნით, უფრო მეც მოგთხოვს. სამაგიეროდ არც ბრძოლა მოგვიწევს და არც მტერთან დანებება. იქნებ ეს არის იეჰოვას პასუხი. კარგით. იახციელ. მინდა ლაქიში წახვიდეთ. ასურელებს შეხვდეთ და ჰკითხოთ, რა სითხოვენ ჩვენგან, ოღონდ არაფერს დაგპირდეთ. მეფე თანახმა მიიღოს თქვენი შემოთავაზება. ის გაკისრებთ 300 ტალანტ ვერცხლს და 30 ტალანტ ოქროს. იქნებ მეფემ ცოტა შეღავათი გაგვიწიოს. თქვენ სადგილზე არ ვივაჭრებდი. მეფე ხისკია თანახმა ახარკის გადახდაზე, მაგრამ თქვენ ძალიან ბევრს ითხოვთ. მადლობა თქვით, რომ მეფემ თქვენი თავები არ მოითხოვა. თუ ხარკს არ გადაიხდით, ჩვენ წამოვიღებ და თქვენს დაგხოცავთ. და კიდევ, მეფე პადი უნდა გაათავისუფლოთ და ეკრონში დააბრუნოთ. როცა ხარკი მიუტანეთ, რამე ხომ არ გითხრეს? არაფერი უთქვამთ, უბრალოდ დატვირთული ურმები წაიღეს. იახციელი სად არის? ასურელებმა დაიტოვეს. მიზეზი არ უთქვამთ. იმედია, არაფერს დაუშავებენ. მასზე მეც ვღელავ. მაგრამ მიხარია, რომ ასურეთთან შეთანხმება დავდეთ. იმედია, ალყაში აღარ მოგვაქცევენ. დიდძალი ხარკი დაგვაკისრეს. ხაზინა კი ცარიელია. სამაგიეროდ სიცოცხლე შევინარჩუნეთ. დაიჩოქე მეფის წინაშე. ჩემო ბატონო, აი მისი იარაღი. ესე იგი, ებრაელი ხარ. და ეს არის შენი მახვილი. ბრინჯაოსია. და არ არკინის. ასეთი მახვილებით ჩვენთან ნინევეში ბავშვები თამაშობენ.
ვისი იმედი აქვს თქვენს მეფეს? გონია ხელიდან დამისხვდება? შენ რა სიტყვი რაფშაკი ადარ? ხისკიას ეგვიპტის იმედი აქვს. მითხარი, ეს სიმართლეა? არა, ასე არ არის. არა? ჩვენი მეფე, ჩვენი იეჰოვას ვენდობით. ხო, იეჰოვა. იმედი გაქვთ რომ დაგიხსნით? თუ თქვენი ღვთის იმედი გქონდათ, მაშინ ეს რა არის? რატომ მომიტანეთ ოქრო ვერცხლი? თქვენი ღმერთი იეჰოვა. განა იეჰოვა არ იყო სამარიელების ღმერთი, რომელთა ქალაქიც მამაჩემმა მიწასთან გაასწორა? მიპასუხე! დიახ. და განა იეჰოვა არ იყო? იუდას, იმ ქალაქების მკვიდრთა ღმერთი, რომლებიც მე გავანადგურე. დიახ. განა იეჰოვა არა ლაქიშის ღმერთი, რომლის კედლებიც მალე ქვების გროვად იქცევა? დიახ. ხმა მოიღე. დიახ. თქვენი ღმერთი იეჰოვა არარაობა! ისიც ისევე დაემხობა ჩემი ღმერთის აშურის წინაშე, როგორც შენ ხარ დამხობილი ჩემ წინაშე! მითხარი, გეშინია ჩემი? არა, სიკვდილის არ მეშინია. გამომივიდა მამაცი ვაჟკაცი! არც ლაქიშელებს ეშინოდათ სიკვდილის. უფრო მეტიც, მემუდარებოდნენ რომ დამეხოცა. ახლა წაგიყვანენ მათთან და საკუთარი თვალით ნახავ რა ემართება მათ, ვინც მე მიპირისპირდება. შემდეგ დაგაბრუნებთ იერუსალიმში, რათა ყველაფერი უამბო მათ, რაც ნახე და როცა თქვენიანები გაიგებენ რა სასტიკად ვუსწორდებით. მოწინააღმდეგეთ, საკუთარი ხელით გაგვიღებენ ქალაქის კარიბჭეს. ჩვენ ხომ შეთანხმება დავდეთ? რეგვენს გავარ ფულით რომ მიყიდოთ! არავის დავინდო, ვინც დამიპირისპირდება! მომაცილეთ აქედან. შენ კენ აღვაპყრობ ჩემს სულს იეჰოვა, შენ მოგენდობი ჩემო ღმერთო. ეს დავითის ფსალმუნია. ალბათ დავით შეეშინდებოდა, არა? ალბათ, მაგრამ გახსოვთ რა უთხრა მან საულს? იეჰოვას დახმარებით ამ გოლიათსაც იგივეს დაუმარტებ. დავითმა ხუთი ქვა ჩაიყარა ავგაში და თქვა,
მე იეჰოვას სახელით გამოდივარ. მინდა დავითივით მამაცი ვიყო. აუცილებლად იქნები თუ მასავით მიენდობი იეჰოვას. გახსოვდეს, იეჰოვას დახმარებით შეუძლებელი არაფერია. იახციელ, ხომ შვიდობაა. რა დღეს ჩაუგდი ხარ? გადვარ. მოგვატყუეს. ასურელების აბრძოლადად ემზადებიან. ჩემო ბატონო, ქალაქს ასურელები საიერიშო აღჭურვილობით უტევენ. ისინი შენთან შეხვედრას ითხოვენ. მიხედეთ და იზრუნეთ მასზე. დაისვენე იახციელ, შენ ბევრი რამ გააკეთე. ასურელებს უნდა შევხვდე. ხო, ჩემო ბატონო, უწახო. ეს ძალიან სახიფათოა. მე გამგზავნე. თან წაიყვანე შებნა და მემატიანე იოახი. ნურაფერს უპასუხებთ. მხოლოდ მოუსმინეთ და მათი ნათქვა მიმაცნობეთ. აი, რას გითulis დიდი მეფე? ასურეთის მეფე. რისი იმედი გაქვს? შენ ამბობ ბრძოლისთვის გეგმაც მაქვს და ძალაცო. მაგრამ ეს მხოლოდ ბაგით ნათქვამი სიტყვებია. ვისი იმედი გაქვს რომ მეურჩები? განა იეჰოვას ნებართვის გარეშე გავილაშქრე ამ ადგილის წინააღმდეგ მის მოსასპობად. თვით იეჰოვამ მითხრა: გაილაშქრე ამ ქვეყნის წინააღმდეგ და მოსპეო იგი. სირიულად ელაპარაკე შენ მსახურებს, რადგან გვესმის. ნუ დაგველაპარაკები იუდეველთა ენაზე, გალავანზე მყოფი ხალხის გასაგონად. განამარტო თქვენთან და თქვენს ბატონთან გამომგზავნა ჩემმა ბატონმა ამ სიტყვების სათქმელად. განა გალავანზე მყოფ ხალხთანაც არ გამომგზავნა? თქვენთან ერთად რომ ჭამონ თავიანთი განავალი და სვან თავიანთი შარდი. ნუ მოუსმენთ ხისკიას, რადგან აი რას ამბობს ასურეთის მეფე. დამნებდით. გადმოდით ჩემ ხარეს და ყოველი თქვენგანი თავისი ვაზისა და ლეგვის ნაყოფს შეჭამს. განაიხსნეს სხვა ხალხების ღმერთებმა თავიანთი ქვეყნები ასურეთის მეფის ხელიდან. ამ ქვეყნების ღმერთებიდან რომელმა იხსნა მათი ქვეყანა ჩემი ხელიდან? იეჰოვამ რომ იხსნა იერუსალიმი ჩემი ხელიდან. ყველაფერს მოახსენებთ ჩვენს მეფეს. კიდევ გითხრათ რამე? არა. სულ ეს იყო. ხალხმა როგორ მიიღო მათი სიტყვები? შეშინებულები არიან.
ისინიც ფიქრობდნენ, რომ ასურელები თავს დაგვანებებდნენ. ზოგი ამბობს, რომ უნდა დავნებდეთ, მაგრამ საბოლოო სიტყვა შენზეა, ხისკია. რიცია, შენ რას ფიქრობ? რაც შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ ასურელებს უზარმაზარი საიერიშო დანადგარები აქვთ. იერუსალიმი ცოტახანი კი გაუძლებს ალყას, მაგრამ იეჰოვას დახმარების გარეშე ვერაფერს გავხვდებით. რამდენ ხანს შეძლებენ ალყის გამაგრებას? მათ სამი წელი ჰყავდათ სამარია ალყაში მოქცეული. როგორც ჩანს, მათ მეომრებს გამუდმებით მიეწოდებოდათ საკვები და სასმელი წყალი. ჩემო ძმებო, უნდა გვახსოვდეს, რომ იეჰოვას შეუძლია მათი ხელიდან დაგვიხსნას და ამის არაერთი მაგალითი გვაქვს. მეფე ხისკია, ახლა მაინც გაუსწორე თვალი სინამდვილეს. მახეში ვართ გაბმული. გალიაში გამომწყდეულ ჩიტებს გავართ. ან საკუთარი ხელით გავაღებთ ამ გალიისკარს, ან თავად სინახერები გააკეთებს. შენ იმას მეუბნები, რომ დავნებდე მათ? იეჰოვას წმინდა ქალაქს არ ჩაუგდებ ხელში ღვთის დამცინავ ხალხს. არ დაუშვებ იეჰოვას ტაძარი შებღალონ და შეთანხმების კიდობანი ნადავლად აქციონ. არა, ჩვენ არ დავნებდებით. იუდას ყველა ქალაქი დაეცა. ათასობით იუდეველი, კაცები, ქალები, ბავშვები ტყვედ წაასხეს. ერი კარს მოგვადგა და კიდევ გაქვს რამის იმედი. ვერ ხვდები, რომ ამით ვერც ქალაქს იხსნი, ვერც იეჰოვას ტაძარს და ჩვენ სიცოცხლესაც საფრთხეს შეუქმნი. შებნა, მე თავს არ ვიტყუებ, მეც მეშინია. თუ იეჰოვა ინებებს, იერუსალიმის დაცემას და აი ასე მოხდეს. მაგრამ როგორ ჩაუგდო მტერს ხელში ის, რაც იეჰოვას ეკუთვნის? იეჰოვა, გთხოვ, მოგხედე გასაჭირში. დაინახე, როგორ დაქცინის შენი მტერი. შენი მარჯვენი სიმედი გვაქვს. შენ ხარ უზენაესი ღმერთი. იმოქმედე შენი წმინდა სახელის გულისთვის. გთხოვ, დაგვეხმარე. მომეცი ძალა შენი ნება შევასრულო. ხო, წადით ესაიასთან, თან წაიყვანეთ რამდენიმე უხუცესი და მღვდელი. ჯვალოთი შეიმოსეთ და ჰკითხეთ მას, რას ამბობს იეჰოვა. ესაია ჩემო ძმაო, აი რას ამბობს ხისკია. ეს დღე გაჭირვების დღეა. იქნებ ისმინოს იეჰოვამ შენმა ღმერთმა სიტყვები რაბშაკესი, რომელიც მისმა ბატონმა ასურეთის მეფემ გამოგზავნა ცოცხალი ღვთის დასაცინად და პასუხი აგებინოს იმ სიტყვებისთვის, რომლებიც იეჰოვამ შენმა ღმერთმა მოისმინა. ლოცვა აღავლინე დარჩენილთათვის. აი რას ამბობს თქო იეჰოვა. ნუ გეშინია მოსმენელი სიტყვებისა, რომლითაც ასურეთის მეფის მსახურები შეურაცხმყოფდნენ. აი შევაშფოთებ მას, მოისმენ ცნობას და თავის ქვეყანაში დაბრუნდება. მახვილით დავცემ მას თავისივე ქვეყანაში. მადლობა ესაია, მადლობა. ასურელები კარიბჩესთან არიან! ხისკიას, ჩვენი მეფის, სინახერიბის სიტყვები უნდა გადავცეთ.
მე ვარ ხისკია. რა დაგაბარათ თქვენმა მეფემ? აი რას გითვლის უძლებელი სინახერიბი? თავს ნუ მოატყუებინებ შენს ღმერთს, რომელზეც დაიმედებული ხარ რომ გეუბნება. იერუსალიმი ხელში არ ჩაუვარდებაო ასურეთის მეფეს. ხომ ქსმენია რა დამართეს ასურეთის მეფეებმა ყველა ქვეყანას, როგორ გაანადგურეს ისინი და შენ როგორ გაგადარჩები? განაიხსნეს გოზანის, ხარანის, რეცეფისა და თელასარში მცხოვრები ედემის ძეების ღმერთებმა. ეს ხალხები, რომლებიც ჩემმა მამაპაპამ გაანადგურა. სად არიან ხამათის მეფე, არფადის მეფე და ქალაქ სეფარვაიმის მეფე? სად არიან ჰენისა და ივის მეფეები? იეჰოვა, ისრაელის ღმერთო, ქერუბიმებზე მჯდომარევ, მხოლოდ შენ ახარ ჭეშმარიტი ღმერთი დედამიწის ყველა სამეფოში. მოისმინე სინახერიბის სიტყვები, ცოცხალი ღვთისდასაცინად რომ შემოთვალა. ასურეთის მეფეებმა მართლაც გაანადგურეს ხალხები, თავისივე ქვეყანაც კი. იეჰოვა, ჩვენო ღმერთო, ახლა გთხოვ გვიხსენი მისი ხელიდან, რათა დედამიწის ყველა სამეფომ გაიგოს, რომ იეჰოვა, მხოლოდ შენ ახარ ღმერთი. თქვა ესაიამ. ჩემო ბატონო, მან თქვა, ამიტომაც ამბობს იეჰოვა ასურეთის მეფეზე. არაფრად გაგდებს სიონის ქალწული და დაქსინის. შენ უკან თავს აქნევს იერუსალიმის ასული. ვის დასცინი და ვის შეურაცხყოფ? ვის წინააღმდეგ აიმაღლე ხმა? ისრაელის წმინდის წინააღმდეგ. რადგან შენმა რისხვამ და შენმა ღრიალმა ჩემს ყურამდე მოაღწია. სხვირში კავს ამოგდებ და პირში ლაგამს. იმავე გზით დაგაბრუნებ, რომლითაც მოხვედი. რაფშეკი ადარ! ადარ! რა დროს ზილია! ა!
ჩემო ბატონო. ჩემო ბატონო. როგორც მიბრძენ თართანის ანახავად წავედი. ის კი მკვდარია. ის მკვდარია. მკვდარი. ნაკაწრი. ნაკაწრიც კი არ აქვს. ჩემო ბატონო, მთელი ღამე სადარაჯოზე ვიყავი. გეფიცებით მეფეო, არავინ დამინახავს. საერთოდ არაფერი გამიგია. რა ხდება? რა დავკნათ? ჩემო ბატონო, ვის შეძლო ამის გაკეთება? იეჰოვა! იეჰოვა! ჩემო ბატონო, ჩემო ბატონო.